თურქეთში ანტალიის პროვინციის ქალაქ ალანიაში პროსტიტუციისთვის საქართველოს მოქალაქე დააკავეს. ამის შესახებ თურქული მილიეტი წერს. პოლიციის მიერ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დაკავებულია საქართველოს მოქალაქე, რომელიც 30 წლისაა და უზბეკეთის ორ მოქალაქეს აიძულებდა პროსტიტუციით დაკავებულიყვნენ. დაკავებულ ქალებს დეპორტაციისთვის ამზადებენ. თავადიმ პირსკი, რომელმაც ისინი იძულებით პროსტიტუციაში ჩართო, სასამართლომ 8 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა.